პოდკასტის შექმნის იდეა იყო ერთ სივრცეში უძრავი ქანების სექტორის ლიდერების ხედვების, ასევე შეფასებების, პროგნოზების გაზიარება. ერთ-ერთი მთავარი ინოვაცია რაც გვქონდა, ეს იყო უკვე დამეგობრება ხელოვნურ ინტელექტთან. ინტერესი საიდან იწყება, ხო? ანუ გაიგონ მეტი ქვეყანაზე, გაიგონ რა ინსტრუმენტები არსებობს იგივე ყიდვის მიმართულებით. ყველა იმ პრობლემას წყვეტს, რაც რამოდენიმე წლის წინ დავინახეთ, რომ ბაზარზე არსებობდა თბილისის შემოგარენში არსებულ სხვადასხვა სააგარაკე თუ მუდმივ საცხოვრებელ დასახლებებში. პირველი წელი არ არის, რაც ვთანამშრომლობთ ფიაფსისთან და პროპერთისთან. ძალიან სასიამოვნო არის მსგავსი ტიპის ღონისძიებები ზოგადად, რაც ძალიან ხელს უწყობს დეველოპმენტის სფეროს განვითარებას. ყველას ერთი მიზანი აერთიანებს, ასევე ჩვენც. ეს არის ჩვენი პოზიციონირება არა მხოლოდ რეგიონალურ მასშტაბით, არამედ მსოფლიო მასშტაბით, რომ საქართველო არის ძალიან მომხიბვლელი ადგილი დეველოპმენტის, მწვანე ადგილი, რაღაცნაირად უსაფრთხო სივრცე. ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს კონკურენციაში ვისთან შევდივართ, ხო? ანუ ხშირად გაგვიგია, რომ ძალიან მაგარი პროდუქტი გვაქვს, ძალიან მაგარია ბათუმი, აჭარა, მაგრამ რეალურად ინვესტორი გადაწყვეტილებას რო იდებს, იღებს, ვის გვადარებს და ჩვენ ამ გადაწყვეტილებების რიგში მერამდენე ადგილზე ვართ რა. პოდკასტის წარუმდგენია Dreamland Oasis Ჩაქვი. Wellness უძრავი ქონების პირველი დეველოპერი საქართველოში. პოდკასტის პარტნიორია შინვუდი. მიწის ნაკვეთები ტყის შუაგულში. ყველა კომუნიკაციით და ინფრასტრუქტურით. იდეალური ადგილი სახლის ასაშენებლად. Property Leader Spotlight – უძრავი ქონების პირველი სექტორული პოდკასტი საქართველოში.